ეროვნულმა ნაკრებმა 2025 წლის ჰოკეის მსოფლიოს ჩემპიონატის მეორე დივიზიონის ბ ჯგუფში გამოსვლისთვის ზადება დაიწყო. შეკრება თბილისში დიღომში მდებარე ყინულის არენის დარბაზში მიმდინარეობს. ტურნირი 27 აპრილიდან 3 მაისის ჩათვლით ახალ ზელანდიაში გაიმართება და ა ჯგუფში თამაშის უფლებას პირველ ადგილზე გასული ნაკრები მიიღებს. საქართველოს ნაკრები ისლანდიის, მასპინძელი ახალი ზელანდიის, ბულგარეთის, ტაიპეის და ტაილანდის ჰოკეისტებს შეხვდება. ჩვენ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ წელს ვართ ფავორიტები. შარშან მოგეხსენებათ, მეორე ადგილი დავიკავეთ და დავმარცხდით ბელგიასთან და ახალ ზელანდიასთან, მაგრამ ჩვენ გვქონდა მაშინ კლუბში, გუნდში გარკვეული პრობლემები შემადგენლობასთან დაკავშირებით და წელს ჩვენი გუნდი საკმაოდ ძლიერია, ჩვენ ამ დამატებული გვყავს უკვე ახალი მოთამაშეები და ჩვენი გეგმაც და მიზანიც არის გამარჯვება. ბილი ჯინ კინგ.